4 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს პროევროპული აქციებისას დაკავებულ არჩილ მუსელიანს. განაჩენი მოსამართლე გიორგი არევაძემ გამოაცხადა. პროკურატურა არჩილ მუსელიანს საქართველოს პარლამენტის შენობის ფასადზე დამონტაჟებული კამერების სადენებისთვის ცეცხლის წაკიდებას ედავებოდა. გამოძიების მტკიცებით ამ ქმედების შედეგად სახელმწიფოს 534 ლარის ზიანი მიადგა. გადაწყვეტილების განმარტებისას მოსამართლემ თქვა, რომ ინტერნეტით მოიძია მსგავსი საერთაშორისო გამოცდილება. გიორგი არევაძის თქმით, პირველი რაც იპოვა 2018 წლის 17 დეკემბრის ჰამბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება იყო, როცა აქციის მონაწილეებს 2 და 3 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს სახელმწიფო ქონების დაზიანებისთვის. დაცვის მხარე ამბობს, რომ საქმე შეკერილია. ერთადერთი ვიდეო მტკიცებულება კი დამონტაჟებული. კერძოდ კი ადვოკატის თქმით, დარღვეულია მისი უწყვეტობა. სასამართლოს გადაწყვეტილებას გამოეხმაურა საქართველოს პროკურატურა. უწყების ვერსიით დანაშაული გამოკვლეული მტკიცებულებებით დადასტურდა. ჩვენი პოზიცია იყო და არის ის, რომ საერთოდ 4 წელი კი არა თავისუფლების აღკვეთა არ უნდა გამოიყენებინა, იმიტომ რომ დანაშაული მის მხრიდან არ ყოფილა ჩადენილი. ხოლო ის მტკიცებულებები, რაც წარმოადგინა პროკურატურამ, დეტალურად ავხსენით, ძირის ძირობამდე ჩავედით, წერტილმძიმით ავხსენით მოსამართლეს, რატო იყო არასანდო და მათ შორის ის ექსპერტები, ვინც დაიკითხნენ სასამართლოს წინაშე, აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეზე, თავადვე აღიარებდნენ, რომ ის საჭირო მოქმედებები, რაც ამ მტკიცებულებების რელევანტურობისა და დასაშუალებისათვის იქნებოდა საჭირო, არ განუხორციელებიათ. შესაბამისად, განაჩენს ეყრდნობა ასეთ მტკიცებულებები. სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებებით დადასტურდა, რომ 29 ნოემბერს ბრალდებულმა თბილისში პარლამენტის შენობის ფასადზე დამონტაჟებულ საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრ 112-ის ბალანსერიცხულ ვიდეო სამეთვალყურაო სისტემას, კაბელებს და საკაბელო ლითონის არხს ცეცხლი წაუკიდა. მას ბრალდება ცეცხლის წაკიდებით სხვისი ნივთის დაზიანების ფაქტზე წარედგინა, რამაც მნიშვნელოვანი ზიანი გამოიწვია, რაც სასჯელის სახედაზომად 3-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამამტყუნებელ განაჩენს ელოდა არჩილ მუსელიანციც. მედიას მისი წერილი მისმა დედობილმა გააცნო. ამ წერილს წინასწარ უწერ იმიტომ, რომ ვიცი მომისჯიან, მაინც შეასრულებენ ამ დავალებას. საერთოდ არ განვიცდი, რადგან საპირისპიროდ ქვეყანაა და მისი მომავალი. 6 წელით რომ მომისაჯონ, მე მზად ვარ მოვიხადო უსამართლო სასჯელი, რადგან სამშობლოა ჩემთვის ღირსება. ერთს გთხოვთ, იბრძოლეთ. წარმოვიდგინეთ, როგორ საქართველოში ვიცხოვრობდით, თუ კი დანებდებოდნენ გენერალი მაზნიაშვილი და ილია ჭავჭავაძე. როგორი საქართველო იქნებოდა, რომ არა ზვიად გამსახურდიასა და მერაბ კოსტავას ბრძოლა. როგორ საქართველოში ვიცხოვრობდით, რომ არა შინდისის გმირების სულისკვეთება და როგორი იქნებოდა საქართველო გიორგი ანწუხელიძის გარეშე. ისინი ლამაზი, ბედნიერი და დამოუკიდებელი საქართველოსთვის იბრძოდნენ. ჩვენც ამისთვის ვიბრძვით და ამას აუცილებლად მივაღწევთ. განაჩენთან ერთად პატიმრობაში მყოფმა არჩილ მუსელიანცმა შეიტყო ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩაბარების ამბავიც. მას სწავლის გაგრძელება სამართლის სპეციალობით სურს. პროცესზე საბოლოო სიტყვის წარმოთქმისას არჩილ მუსელიანცმა თქვა, რომ პროკურატურამ ნივთიერ მტკიცებულებებს არ დაუღთო მისი სამოსი, რომელიც როგორც თავად ამბობს, საპოლიციო განყოფილებაში ცემისგან იყო დასესხრიანებული.